30-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია საარჩევნო ხმების დასაცავად ერთიანდება. სამოქალაქო სექტორმა ეფექტიანი საადამკვირვებლო მისიის ახალი ფორმულა წარადგინა. საარჩევნო პროცესების მონიტორინგი ახლა უკვე ნებისმიერ, მათ შორის გამოცდილების არ მქონე მოქალაქესაც შეუძლია. განცხადების მიღება უკვე დაწყებულია, როგორც ირკვევა, დამკვირვებლის სტატუსის მოპოვებას უმეტესად სტუდენტები და ახალგაზრდები ცდილობენ. 26 ოქტომბრის არჩევნებზე სულ 3000-ზე მეტი საარჩევნო უბანი გაიხსნება. ნანო ჩაკვეტაძე დაინტერესდა რა პროცედურების გავლა მოგიწევთ რეგისტრაციისთვის და რამდენად მაღალია აქტივობა ამ დროისთვის. გურამ, სადამკვირვებლო მისიის ვებ პორტალზე და დამკვირვებლად რეგისტრაციისთვის უკვე დაახლოებით 1000 განაცხადია შესული. შესაბამისად, დაახლოებით 1000 მოქალაქე ამ ეტაპზე დაინტერესებულია იმისთვის, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებს დააკვირდეს სწორედ დამკვირვებლის სტატუსით. 30-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია კი მოქალაქეებს მოუწოდებს, რომ რაც შეიძლება მეტნი ჩაერთონ და მათთან ერთად დააკვირდნენ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებს. აქვე გეტყვით იმასაც, რომ დაახლოებით ჯერ კიდევ ერთი თვე აქვთ იმისთვის მოქალაქეებს, რომ ამ ვებპორტალზე დარეგისტრირდნენ და უკვე არჩევნებს დამკვირვებლის სტატუსით დააკვირდნენ. 19 წლის თემო კოკოზაშვილი ბიზნეს ადმინისტრირების მეორე კურსის სტუდენტია. იმედი არ აქვს, რომ ხელისუფლება არჩევნებს სამართლიანად ჩაატარებს. ამიტომ თავის პირველ არჩევნებზე საკუთარი ხმის დაცვას თავადვე აპირებს. სადამკვირვებლო მისიაში ჩემი ხმა მონაწილეობის მისაღებად რეგისტრაცია უკვე გაიარა. ახლა თანატოლებს მოუწოდებს, რომ ასე მოიქცნენ. რაღაცნაირად მოქალაქეობრივ ვალდებულებად გცნობ, რომ დავაკვირდი არჩევნებს და რაღაც ჩემი წვლილი შევიტანო იმაში, რომ დემოკრატიულად ჩაიაროს არჩევნება. ახალგაზრდების მოწოდება და იქნება ის, რომ მხოლოდ ხმის მიცემა აღარ კმარა იმისთვის, რომ ვიხადოთ ჩვენი მოქალაქეობრივი ვალი. ამისთვის საჭირო ასევე დავაკვირდე და ხელი შეუშალოთ იმას, რომ არჩევნები არ გააყალბონ. დააკვირდი არჩევნებს, დაიცავი საკუთარი ხმა. სამოქალაქო საზოგადოება ამ მთავარი იდეისა და მიზნის გარშემო ერთიანდება. შენი ხმა, ასე ქვია ახალ სადამკვირვებლო მისიას, რომელიც 30-მდე არასამთავრობო ორგანიზაციას აერთიანებს. სადამკვირვებლო მისია დედაქალაქსა და რეგიონებში 26 ოქტომბერს 3030 უბანზე საარჩევნო პროცესს კოალიციურად დააკვირდება. ეს იქნება ყველაზე სახალხო, ყველაზე სამოქალაქო და საყოველთაო სადამკვირვებლო მისია, სადაც თითოეულ მოქალაქეს ექნება განცდა, რომ თვითონ არის აი ამ ასე ვთქვათ მონიტორინგის მთავარი ფიგურა და ეს არის სამოქალაქო დაკვირვება. ყველა მოქალაქეს 18 წლის ასაკიდან შეიძლება ნებისმიერი პროფესიის, ნებისმიერი საქმიანობის სფეროს წარმომადგენელს შეიძლება რომ გახდეს დამკვირვებელი. ჩვენ მოგამზადებთ თქვენ მოგაწყვეთ ინფორმაციას, მოგაწყვეთ შესაბამის მასალებს და ასევე გათვალისწინებული იქნება ისიც, რომ მოქალაქემ შეძლოს დამკვირვებელმა როგორც არჩევნებში მონაწილეობა და ასევე დაკვირვება. იმისთვის რომ გახდეთ დამკვირვებელი, უნდა იყოს სრულწლოვანი, თავისუფალი პოლიტიკური თუ პარტიული გავლენებისგან. არ უნდა ირიცხებოდეთ არცერთ პოლიტიკურ პარტიაში, არც აქტივისტად და არც როგორც თანამშრომელი. მსურველებს შეუძლიათ მარტივი რეგისტრაცია ონლაინ პორტალზე V-Vote ჩიკაიარონ. მომავალ დამკვირვებლებს საარჩევნოდ გამოცდილი არასამთავრობო ორგანიზაციები სრულიად უსასყიდლოდ გადაამზადებენ და რეგისტრაციაშიც დაეხმარებიან. საქართველოს ევროპული მომავალის გადარჩენა თითოეულ მოქალაქეს ის ვალია და ჩვენ ვიცით რომ თავისუფალი სამართლიანი არჩევნების ჩატარება არის ერთ-ერთი წინაპირობა იმისთვის რომ ჩვენ გავაგრძელოთ ევროინტეგრაციის გზაზე სვლა. ამიტომ ამ პროცესში ჩართულობა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და მეორე ძალიან დიდი აზარტია მე ვყოფილვარ მე თვითონ დამკვირვებელი და ძალიან დიდი აზარტია როდესაც დარღვევას ხედავ უბანზე და შეგიძლია შენ აღმოაჩინო და შეგიძლია ერთი ადამიანის ხმა მაინც გადაარჩინო. ეს არის არჩევნები რომელიც განსაზღვრავს საქართველოს მომავალს. საქართველო აგრძელებს ევროინტეგრაციას თუ ბრუნდება რუსულ ჭაობში, რომელშიც ვიყავით სამწუხაროდ ბევრი წლის წინ. და გვეგონა რომ გამოვედით, მაგრამ ახლა ისევ ჩდება შანსი, რომ ეგ დავბრუნდეთ. და რახანი გარგვინდა, რომ დავბრუნდეთ და ნათელი ევროპული მომავალი იყოს ჩვენს ქვეყანაში, აქვე ან ჩვენ არ უნდა გჭირდებოდეს ევროპაში წასვლა, იმისთვის რომ ჩვენი უფლებები იყოს დაცული, სამართლიანად და თანასწორ გარემოში ვიცხოვროთ. გვიყვარს საქართველო და გვინდა რომ სწორედ აქ იყოს ეს ყველაფერი დაცული, რომ ადამიანი იყოს დაფასებული და მთავარი ღირებულება ამ სახელმწიფოში. სწორედ ამისთვის რომ ეს მოხდეს, არის მნიშვნელოვანი ხმების დაცვა. სადამკვირვებლო მისიაში ჩემი ხმა დამკვირვებლად რეგისტრაციისთვის უკვე 1000-მდე განაცხადია შესული. განაცხადების მიმღები ორგანიზაციები გვეუბნებიან, რომ რეფერენდუმად აღქმულ არჩევნებზე დაკვირვების სურვილს ძირითადად სტუდენტები გამოთქვამენ, ანუ თაობა, რომელიც ხელისუფლებამ ვერც მოსყიდვით, ვერც გაშავებით, ვერც დარბევით ვერ შეაშინა. თაობა, რომელიც სახალხო არჩევნებს არავის დაუთმობს.